ჯერ შეხედავენ, შემდეგ მოусმენენ. Расат საქართველოში შედარებით მოკრძალებით აჩენს, რუსეთში აღარ დამალავს და ერთი ორადაც დაუფასდება. Გარეგნული იმიჯის შექმნისას თითოეულ დეტალზე პროდიუსერი ზრუნავს. Მოსკოველი პრომოუტერების მოსახიბლი რეცეპტი ნატო დუმბაძისთვის საიდუმლო არაა. Ერთ ფოტოსესიას მეორე მოსდევს. Ჯაკუსში ქრისტინეს ეროტიკულ ნებივრობას ილას ალტერნატიული ფოტოტუალეტი ენაცვლება. Ორივეს მოსკოვის შოუ-ბიზნესისთვის ამზადებენ, თუმცა სხვადასხვანაირად და განსხვავებულ ვითარებაში. Ვიდრე ირას ფოტოტრანსფორმაცია გრძელდება, ანრი ჯოხაძე ქრისტინესთვის ახალი ფორმატის სიმღერას ეძებს. Დღეს ვოკალურ მონაცემებს გადამწყვეტი მნიშვნელობა აღარ აქვს, თუ კი ფონოგრამით მღერი. Კომპიუტერით ნებისმიერი ხმა და ხარვეზი სწორდება. Белые кораблики. Я это чем я буду говорить? Мартла эсэ. Им из икет симгэрас агарис мен фактиурат эсэ гамодис. Ану кораблики гандомэпс мере ро моусмиан тириани симгэр. Амито гэ мисамгэр гвинда иоли шэни ари гадасаре гавгишди вообще шэнзе. Он серьёзно. Эсэ ти адамиан. Киштеби. Эсэ утрам эсэ мэриса да рагаца харис. Агар гвинда эс. Ту самшоблоши ла-ха-хас да 4 октавазе чахучучабул мелодиас тависи мсменели қавс, русетчи ес агаравис чирдеба, унда шеирчес мартеви мотиви. Кристине амгердес русулат да рац втавария исов продюсерис дахмаребит сачиро моментчи сачиро адгилас агмочндес. Ту сазгоргарет продюсерзе профессионалебис чгупи мушаобс нато думбадзес ყველაფრის კეთება თავად უწევს, თუმცა მინიმალური მოგებით. საქართველოს მე იმედი მაქვს რომ დროებით გაჩერდა რაღაც შოუ ბიზნესი რაღაც ეტაპზე დგას ამ პერიოდში გადავწყვიტე რომ ნუ თუ იმ ოცნებას გავიხსენებთ რაც კეთათოფურიას შემთხვევაში მოხდა რომ ოცნება იქცა რეალობად გადავწყვიტე რომ შევქნა საქართველოსი პროდუქტი და ნუ ცოტა უხეშად გამოდის მაგრამ შემდეგ ეს გავიტანოთ რუსულ ბაზარზე გასაკეთებლად Кристине ამ ეტაპზე 0 კლასში დააბრუნეს. Ირა იმავე კლასში მაინც პრივილეგირებული მოსწავლეა. რუსულს უაქცენტოდ ფლობს, მუსიკას თვითონ წერს, ტექსტში ნაარსობრივ დატვირთვას აძლევს. Თუმცა ზაპროდუქცია საქართველოში ირას შემოსავალს ვერ მოუტანს. ამიტომაც გარბის. Никуда я не бегу из Грузии точно. Мне здесь родилась, выросла. Просто все мои песни большей частью рассчитаны, наверное, скорее всего, на русскоязычного слушателя. На сегодняшний день в стране такая обстановка, что, подозреваю, английский вытесняет русский язык. Мне кажется, что песни не будут иметь массового успеха. Арматеба Масаши, Ладо Бурдулис музыка сак араздрос хконния, тумца чвенши альтернативули рокис эрт-эрти дампуцинебели, самшоблодан принципула таргарбиста Тавис Дросселис. Албомс ромелзец ахла мушаобс, мепис дабрунеба хкуя. Мис дамушаобас шесабамиси хмис чамцари студиебиса да профессионалебис арарсебобис гамо Канадаши апирепс. Ми дихата раз хедав ყველგან ირგვლივ. Типи гигэпс клипс исе ро явна дар уқвар хар. Да ашкарад гзноб ро ай ის რასაც შენ ხედავ, ერთადერთი წმენა არის რომ ამბობ რომ არა მე ესეთი არა ვარ, რომ ინფაქტმა არ დაგარტყას. მიდიხარ, წერ შენ მუსიკას და გზნობ პიროვნება წერს ისე რომ ეზიზღები, არევასები, არის ეს მუსიკა და ამისადმი აქვს თვითონ უკვე პროტესტი და აგრესია, როცა ამ შენთან ერთად საქმეს აკეთებს. Ik როგორ შეიძლება რომ ჩაწერო ელემენტალური. Ну ეხა იმას კიდე რომ ამას კიდე ცალკე ცოდნა უნდა და ცალკე მილიონი სპეციფიური საკითხებია რაც უნდა ერკოეოდე და იმაში ვაფშე გაგებაში არ არის. ეს კიდე სულ სხვა დისკოტეკაა.
ვიდრე ერთი მეფე კანადიდან სოლოლაკში დაბრუნდება, მეორე ვერაზე საკუთარი თავის დასამხობად მზად არის. მეფობა არ ნიშნავს უბრალოდ კარგად ყოფნას და მეფედ ყოფნას, მეფობა ნიშნავს ყველაფერს ერთად. Და მეფე თავისთავად სახელი თქვენ მოგეხსენებათ, რომ მე მეფე ვარ და აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანი თვითონ ამ წიგნის შინაარსის, რადგანაც იქ უფრო ნათლად ჩანს, რატო ვარ მე მეფე და რას ნიშნავს საერთოდ მეფობა, რომ ეს არის გზა დემოკრატიისკენ და არა გზა უნიტარიზმისკენ და რაღაც ტოტალიტარული სახელმწიფოსკენ. Мэпис дамхоба, демократи мэпис ахал албом серкмева. Эстрадазе цармокнили вакууми самовсеба, Ираки Чаркуянма романис церит цада. Цумияни концертебидан литкафеши гадаинацла, садац мале тарозе мшвиди цуруац мотавсдеба. Куэганаши саавторо симгериса ту шоу-бизнесис декаданс верели мэпе эрти мизезит хснис. Ратомац ქართული შოუ-ბიზნესი არ მოკვდა ფაქტიურად, აღარ არსებობს და აღარც იარსებებს, თუ ესეთი ნება იქნება პოლიტიკურ და ესეთი პოლიტიკურ ნებას ჩვენ ვხედავთ. ამათ არც ალია შოუ-ბიზნესი, არც ალია ქართული სიმღერისთვის და ვითომ უნდა მოუსმინონ სტრავინსკის ამ ქაჯებმა. Тимур Татарашвилс, დედაქალაქში სცენა არც წვიმის დროს და არც მას შემდეგ ღირსებია. Უკვე მესამე წელია მომღერალი სახლშია. Კანტიკუნტად გამართულ სამთავრობო კონცერტებზე მისთვის ადგილი რატომღაც ვერ მოიძებნა. Პაუზას პროფესიულ მოღვაწეობაში დეპრესიული ფონი ერთვის. Რაღაც გარკვეული ჯგუფი ეგ ნამდვილად არსებობს, სწორედებით ყოველ რაღაც კონცერტზე იღებენ მონაწილეობას. Მე ჩემთვის არ ვაკადრებ იმას, რომ თქვა რომ აღარ ვარგი ვარ. Да, албат имитом ар мецахია. Мე варги вар და კიდე დიდი ხანი მივარგებ პირველად ვამბობ ალბათ ამას მითუმეტეს ეთერში. Ძალიან აღარც მერიდებ ამის თქმა, მაგრამ ეს ეთყობა ესია, შენ თუ არ დააფასე, არავინ არ დაგაფასებს. Სამთავრობო კონცერტებს თავისი პროდიუსერი ყავს. Თუ ვინი მღერებს ელიტარულ სცენაზე, უმაღლეს ეშელონებში წდება. Კრიტერიუმი ორგანიზატორთა გემოვნებაა. Ძალიან ბევრი პროდიუსერი არის ამ ქალაქში. Ყველას აქვს თავისი გემოვნება, ყველას აქვს თავისი ხედვა და ნება იბოძოს იმ ადამიანმა, ვინცაც ჩემი გემოვნება არ მოსწონს და მე მისი საერთოდ თავი დამანებოს. Და მე როდესაც ვაკეთებ რაიმე ღონისძიებას, მე ვთვლი, რომ ის ჩემი ესთეტიკიდან გამომდინარე უნდა იყოს აუცილებლად. Საკუთარ მუს ესთეტიკას პროდიუსირებას მწვანე ოთახი Soft Eject-თან ერთად თვითონვე გაუწევს. Temp Record-ი, რომელიც სულ მალე ფილარმონიაში განთავსდება, ჩამწერ ფირმას, საპროდიუსერო ორგანიზაციასა და საკონცერტო სააგენტოს გააერთიანებს. ქართული შოუ-ბიზნესის გლობალური გამყინვარების ფონზე ამ მუსიკოსების ოპტიმიზმი უცნაური, თუმცა იმედის მომცემია. საქართველოში ძალიან კარგი პირობებია იმისთვის, რომ მაქსიმალურად გიჟური ამბიციები შემოქმედმა ადამიანმა არეალიზოს. მაგდენი არ ვიცით. Гижур амбициებს პლუს სწორი მენეჯმენტი და Temp Record-ი 15 ბრიტანულ ჯგუფთან ექსკლუზიურ კონტრაქტს აფორმებს. საპასუხოდ რამდენიმე ქართული ჯგუფის გასტროლების საზღვარგარეთ იგეგმება. წარმატებული სტრატეგიის რეცეპტი, რა თქმა უნდა, საიდუმლოდ რჩება. მწვანეების მიზანია ცოცხალი შესრულება სტუდიური ჩანაწერისგან თითქმის არ განსხვავდებოდეს. ახალმა ალბომმა ჯგუფზე შექმნილი სტერეოტიპი უნდა დაამსხვრიოს. Ну, в принципе, здесь смысле, ведь цვანე ოთახი და რაღაც მოსმენელი აქვს ეს ალბომი ხელში რომ ჩაუვარდეს იყიდოს ან რაღაცა და იქ არ წაიკითხოს. цვანე ოთახია ვერ მიხვდება რომ ეს არის цვანე ოთახი. Дато გომართელი ამ ეტაპზე არა стереოტიპის მსხრობით, არამედ საზღვრების რღვევითაა დაკავებული. უკონცერტობას სამშობლოში საზღვარგარეთ გასტროლებითა და საემიგრანტო შოუებით ავსებს. ესეც რაღაც ჩვენი ბედია ეთქობა. რომ იმ ქართულ დიასპორას, რომელიც საზღვრებს საქართველოს საზღვრებს გარეთ ცხოვრობს, ენატრება ქართული მომღერლები. Can't take my eyes off of you.
თავისიანებს მონატრებულ დიასპორა სოლო კონცერტს თავად აფინანსებს. ცალკეული მომღერლის ჰონორარი $5,000-ამდეა. ნიუ-იორკში რის ჩაცმას აპირებთ? ო, ეგ ძნელია, არის. მაგას ალბათ სპეციალური შერჩევა დაჭირდება. ეს გარდერობი რობი უილიამსისას ალბათ ვერ გაუტოლდება. თუმცა ქართველი ვარსკვლავი შეძლების დაგვარად თავს იტალიური ძვირადღირებული სხვადასხვა ბრენდითა და აქსესუარებითაც ანებიურებს. რობერტო კავალის პერანგი, ტისოს საათი, 2005 წლის საუკეთესო მობილური Nokia N90, ბეწვით გაწყობილი ჩექმები თუ ნაირნაირი ქუდები. ეს ყველაფერი გასტროლების ხარჯზე. ეს არის იუშენკოს ქუდი. მეედანზე ამით უნდა იმღერო. კიევში. ჩემოდნები ლელა წურწუმიას ყოველთვის მზად აქვს. მოსკოვიდან ჩამოსული მომღერალი მალე ისევ რუსეთში გაემგზავრება. იქ საინტერესო პროექტები ელის. ეს სამკაული მეკეთა ბუშის ვიზიტის დროს როცა. აქამდე კოსტუმების დიზაინსა თუ მაკიაჟზე თავად ზრუნავდა. მეტწილად შავი ფერის კაბებს მასიურ სამკაულებს უხამებდა. ჩემი წარმატების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დეტალი ალბათ ის არის, რომ ყველა კონცერტზე ცდილობ რომ ახალ-ახალი კოსტუმი ჩავეცემ, იმიტომ რომ ეს საინტერესოა და ლამაზი საყურებელია ეს. თბილისში, სადაც ნოემბრის შემდეგ არ უმღერია, კონცერტს რესტორანში მართავს. ფილარმონიის სცენა სეზონურად იუმორისტული შოუებით არის დატვირთული. რესტორნის სიტუაცია ემოციურად განსხვავებულია, მაგრამ კომპრომისზე წასვლა გარდაუვალია. ალბომის ჩაწერას თუ კლიპის გადაღებას ფინანსები სჭირდება. მერწმუნეთ რა, ნამდვილად არცერთ მომღერალს არ უნდა რესტორანში კონცერტის გამართვა. მიუხედავად იმისა, რომ გუშინ კონცერტი იყო და ყველაფერმა ძალიან კარგად ჩაიარა, ძალიან კარგი მაყურებელი იყო მოსული, მაინც ნაი რესტორანია და ყველაფერი მიდის აი ჩამოსვლის ფონზე და ცოტათი გამაგზიანებელი. თუ ვინმე დაინტერესდება და ხოშოთა გაუკეთებს რემონტს ფილარმონიას, ეს იქნება ძალიან დიდი საჩუქარი ჩვენთვის. ლელას მოსკოური ვოიაჟის ერთ-ერთი სამიზნე ვიდეო რგოლის გადაღებაა. ხარისხიანი პროდუქცია იქ $35,000-ამდე ჩდება. საქართველოში კი 15-დან 20,000-ამდე. თუმცა ასეთ ვიდეო რგოლებს ჩვენთან ვეღარ და აღარც იღებენ. კრიტიკოსების აზრით, ქართული შოუ ბიზნესის სუსტი მხარე პროდუქციის დამუშავების უცოდინრობაა. რუსებს პირველი რაც აქვთ უპირატესობა ჩვენთან არის პროდაქშენი, ანუ როგორ ამუშავებენ თვითონ შემდეგა მუსიკას და როგორ აწოდებენ სმენელს. მე მგონია რომ რამდენიმე ქართული ეს პოპ სიმღერა საშუალოდ პოპულარული, ბევრად რო ყოფილიყო უკეთესად გაკეთებული, ბევრად უფრო პოპულარული იქნებოდა. გემოვნებაზე დაობენ, თუმცა კლიპი, რომელსაც შემოქმედებაზე პრეტენზია აქვს, გარკვეულ ესთეტიკურ ჩარჩაში მაინც უნდა ექცეოდეს. ყოველ მეორე ვიდეო რგოლში მომღერლები საწოლებით ან სადღაც მიქრიან, ან საწოლებზევე გაუგებარ გარემოში ხვდებიან. ძირწავენ ასოცირებას საგნებს და სიტყვებში მახვილების გადანაცვლებით აფროამერიკული სოულის ქართული ვარიანტის შექმნას ცდილობენ. რამდარში რაღაც უკან უკან წავიდა მხატვრული და ტექნიკური ხარისხიც, იმიტომ რომ დაცაი რაც იყო რამდენიმე წლის წინ, ეხლა უფრო ნაკლები ბიუჯეტიანი პროდუქცია იღება და მე ვფიქრობ ეს სამართლინოა. ეს არის სიმღერა. სულ უფრო იშვიათად იმართება კლიპების პრეზენტაციებით. თუმცა საჩვენებელიც არაფერია. მეგობრის მიერ მეგობრისთვისვე გადაღებული მცირე ბიუჯეტიანი რგოლის ჩვენებაზე ერთი და იგივე საზოგადოება იკრიბება და ამით ბიზნესი იწურება. არადა მდიდარი მუსიკალური ტრადიციების ქვეყანაში არაერთი შემსრულებელი ორიგინალური იდეებითა და კარგი ვოკალური მონაცემებით უკეთესი დროის მოლოდინშია.